არის სუვენირის დამზადება. მყავს მინაზე მუშაობა. მე მიყვარს თეატრალური ხატვა. მე მიყვარს ძეწვა. მე მიყვარს ფერწერა. მე მიყვარს ხატვა. ნატურალის ხატვა. მე მიყვარს ხის ფატრული დამუშავება. მე მიყვარს მოდელების ხატვა. მე მიყვარს ფერწერა. მე მიყვარს თიხაზე მუშაობა. მე მიყვარს ხელოვნება. მე მიყვარს მინაზე ხატვა. მე ძალიან მიყვარს ხატვა. ჩვენ მიყვარს ვიტრაჟი. მე მიყვარს გრაფიკაში ხატვა. მე მიყვარს ცხოველების ხატვა. ჩვენ მიყვარს თიხის ძერწვა. მე მიყვარს ჩიტების ხატვა. მე მიყვარს ფერებში ხატვა. მე მიყვარს ძერწვა. მე მიყვარს ხელოვნება. მე მიყვარს ხატვა. მე მიყვარს ძერწვა. მე მიყვარს გრაფიკაში ხატვა. ჩვენ მიყვარს ცხოველების ხატვა. მე მიყვარს ქანდაკება. ჩვენ მიყვარს ხატვა. Je confine à l'immortalité des poulets sur la porte du gaz, sur les faillibles songes, reste l'hiver de l'eau, de ce merci. Avec ta posant, j'ai fait ton tapette, je développe mon affectus, gadus, la recette. Un peu de secours, mais reste diminué, si mon jachima le font être plus sans vie qu'on est dans des gestes émerges. Le conseiller Thomas Kesti, fais cet homme mix, ratifie le moins doux céleste. მე მიყვარს ციხაზე მუშაობა. მე მიყვარს ნატურალის ხატვა. მე მიყვარს ხატვა. მე მიყვარს ხატვა. მე მიყვარს ფეხბურთი. მე ძალიან მიყვარს ფეხბურთი.
მიყვარს ფერადი ფანქრები ხატვა. მე მიყვარს ხელოვნების ნიმუშების შექმნა. მე მიყვარს ფანქრები ხატვა. მე მიყვარს ფერადი ფანქრები ხატვა. მე მიყვარს ნატურმორტების ხატვა. მე მიყვარს მეცნიერება. მე მიყვარს ზეკაზე მუშაობა. მე მიყვარს თავისუფალ ჩემის ხატვა. მე მიყვარს ხატვა. მე მიყვარს გრაფიკაში ხატვა. მე მიყვარს კერამიკა. მე მიყვარს ხატვა. მე მიყვარს ხელოვნება. მე მიყვარს Check it out.